მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მოგებულებს. კაცერე, ხო შემოსგადაცემი შემოსვლამდე ხუმრობდით ხოლმე ესეთი გამოთქმები იყო, ხო, რას გვიშვება ეს მთავრობაო და ეხლა შეიცვალეს რას გვიშვება ამერიკის თავი. რას გვიშვება ჩვენ კი არა მთელ სოფლიოს, კი ბატონო და ასეთ ვითარებაში გავიღვიძებთ და თან ყოველდღე ახალი რაღაც ხო სიურპრიზები. ერთი კი არ გვაცხენს, ანუ მოწყენილი არა. ტრამპთან ერთად ვერ მოიწევს ასეთი სიტუაცია, მაგრამ საინტერესო ეს რა შედეგებამდე მიგვიყვანს, ხო? მაგაზე მინდა ორი სიტყვა თქვა. ხო, ასე კიდე ერთი გამოთქმა გვაქვს ქართველებს კარგზე, ახლა ბავშვზე იტყვიან ხოლმე, რომ ეს გაიზრდება და გვაშენებს და გვაქცევსო და ახლა ტრამპის ამბავი ეგრეა. ხო, მე რას ბოლოს როგორ დასრულდება, ძალიან რთულია თქმა, მაგრამ დღეს რაც ხდება თავისთავად შეიძლება ერთი სხვი კარგი ამაში არაფერი არ არის, იმიტომ რომ ძალიან აჭრილი სიტუაცია ეს არ არის, როგორ გითხრა, ასე თუ ისე გარკვეული თამაშის წესები, თუნდაც ის იყოს გარკვეული, რომ აღარანაირი თამაშის წესები არ არსებობს, ესეც კი არ არის, აი გაუკვევლობაში. ყოველ დღე ცulis რაღაცებს, ხო? კანადას მექსიკას გამოუცხადებს, მე მეორე დღე შეაჩერებს ტარიფებს. დაუწესებს, ხან შეაჩერებს, ხან დაემუქრება, ხან დაუყავებს, ხან გალანძრავს ვიღაცა ერთ-ერთი რუსეთთან ინარჩუნებს რაღაც სტაბილურად, რაღაც კეთილგამწყობილ რაღაც მინიშნებს. სხვების მიმართ რაღაც იქცევა, ხა უკრაინას მიმართ როგორც იქცევა, ახლა მე ყოველგვარი იმის გარშე შემიძლია გითხრა, რომ ელემენტარულად უზნეობა იყო მისი საქციელი, იმიტომ რომ ეს არაფრით არ შეიძლება. თვითონ სახელმწიფო ინტერესებიდან თუ გამოდიხარ, აი გუშინდელი მოკავშირე, რომელთანაც ამდენი წელია, უკვე 2 წელია პრაქტიკულად 3 წელი ომი აქვს, უმძიმესი ომი აქვს აგრესორთან, რუსეთთან და ამერიკის დახმარების ხარჯზეა, რასაც უძლებს ამდენი ხანი. აი უცებ ეს გადმოატრიალო 180 გრადუსი და შენ მოკავშირეს უთხრა რომ იცი რა ის წინა ხელისუფლება იყო და მე ფეხებზე მკიდია შენ ხარაფერი კოზირები ხელში არა გაქვს ამომს ვერ იგებ და ხა კეთილი ინები და რასაც გეტყვით გააკეთეთ ისე რასაც მე და პუტინი გადავწყვეთ შენ წამოყევი და პლუს ჟარგონულად ვთქვა პახოდუ ჩავაბარი შენ წიაღის ეს ეხლა აი აღვლებით ესეა და ხა არანაირი ეთიკაში მარკო რუბიო გუშინ რამდენიმე დღის წინ გამოვიდა და თქვა პირდაპირ რომ ეს არის ომი ამერიკასა და რუსეთს შორის ფაქტობრივად. არაპირდაპირი ომი ამერიკასა და რუსეთს. არაპირდაპირი ომი ამერიკასა და რუსეთს შორისო და ახლა იგივე რასაც ახლა პრორუსები ამბობენ, რუსი პროპაგანდისტები ან აქ ჩვენთან პრორუსები ამბობენ, რომ ეს უკრაინა რაშუაში ეს სიამოვნებაში უკრაინის ხელით ამერიკა ებდისო, იგივე აი რასაც რუსები ამბობენ, ყველაფერს ახლა იმეორებს ტრამპი და ადასტურებს და ახლა და აქედან რა გამომდინარეობს, თუ ახლა ამერიკა რუსეთის ომი არის, მაშინ ამერიკა და უკრაინა რაშუაშია. დაახლოებით ამისკენ მიდის, ხო, საუბარი. და ეს ომისთან ამერიკას არ დაუწყია და იყო ბაიდენმა. ასე როგორც აი სააკაშვილმა დაიწყო იქ ისე ამბობენ ბაიდენს, ესე ბაიდენს ისე ბრალდება. მაგრამ ამას თავი დავანებოთ. აქ მე ძალიან ხშირად შეხვდა ჩვენთანაც ამბობს ბევრი ანალიტიკოსი, რომ შეიცვალა რაღაც სოფლიო წესრიგი. აი ჩაბარდა ძველი რაღაცა ლიბერალური წესრიგი, რომელიც თითქოს სოფლიოს მერე ჩამოყალიბებული და ეხლა არის ახალი. ეხლა მოდი ასე ვთქვათ, რამაზე მინდა 2-3 სიტყვა თქვა, იმიტომ რომ მგონია რომ კარგია რომ გარკვეული კონდეს, რაზე ვლაპარაკობთ. ჯერ ერთი მეორე სოფლიო ომის შემდეგ და მეორე სოფლიო ომამდე გარკვეულწილად, თუმცა მეორე სოფლიო ომის შემდეგ უფრო ცივი ომის დაპირისპირება პრინციპულად იყო იდეური, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირიც პოზიციონირებდა როგორც უფრო მოწინავე და კაცობრიობის რა უკეთესი მომავლისთვის მებრძოლის საზოგადოება, ასე პოზიციონირებდა, ის ამტკიცებდა, რომ მომავალი კაცობრიობა თუ უნდა ბედნიერი მომავალი არის სწორედ საბჭოთა კავშირის მოდელი. და ის არის მაგალითი ყველა ჩაგრულის, ყველა რაღაცა სუსტის, ყველა რაღაც სიმართლის მებრძოლის იგივეს პრაქტიკულად ეუბნებოდა ამტკიცებდა ამერიკა და დასავლეთი, რომელიც ამბობდა, რომ ჩვენ ვართ თავისუფალი სამყარო, ის არის ტოტალიტარიზმი. ანუ ეს იმთავითვე იყო ცივი ომი გარდა პოლიტიკური ინტერესებისა, რომელიც სულ არსებობდა გეოპოლიტიკური ინტერესებისა. ეს ასევე იყო იდეური დაპირისპირება. როდესაც საბჭოთა კავშირი დამარცხდა ამ იდეურ დაპირისპირებაში გეოპოლიტიკურადაც და ყველანაირადაც და დაიშალა და დაკარგა ის გავლენა, დაკარგა აღმოსავლეთ ევროპა, დაიშალა თვითონ საბჭოთა კავშირიც, ხო?
ასე თუ ისე იმ იდეაზე, რომელიც რა იდეაც დასავლეთს წარმოადგენდა, სადაც ამერიკის შეერთებული შტატებს განსაკუთრებული როლი ჰქონდა, როგორც ამ მსოფლიო დემოკრატიის თავისუფალი სამყაროს ლიდერის, ეს გარკვეულწილად დარჩა და ამას ეძახიან ერთპოლუსიას, იმიტომ რომ სხვა იდეა აღარ არსებობდა. დანარჩენს ჰქონდა უკვე თავისი გავლენაც მათ. კი, გავლენაც და რა თქმა უნდა ეს გრძელდებოდა გარკვეული პერიოდი. და ამ გარკვეულ პერიოდში უბრალოდ მე ვიტყოდი, ეხლა ჩვენ ინგრევა არა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ჩამოყალიბებული წესრიგი, არამედ სწორედ დაისაბჭოთა კავშირის შემდეგ რაც ჩამოყალიბდა, როდესაც იყო ერთადერთი ორიენტირი რეალურად ასეთი მსოფლიო პოლიტიკის, ეს იყო ეგრეთ წოდებული კრებსითი დასავლეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი, სადაც რომელიც იყო დაფუძნებული ადამიანის უფლებებზე, დემოკრატიაზე, პიროვნების თავისუფლებაზე, ხა მე ვერ ვიტყვი, ეს ყოველთვის იდეალურად სრულდებოდა, ნამდვილად ამას ვერავინ ვერ ვიტყვით. ასევე იყო საერთაშორისო ურთიერთობებშიც რაღაცა თამაშის წესები, რაღაც ეთიკის კოდექსივით, რომელიც ასევე ხშირად ირღვეოდა, მაგრამ სწორება იყო ამაზე. და ამას ითხოვდა ევროპას და ამერიკის შეერთებული შტატებიც ყველასგან და ჩვენი სახელმწიფოც, იგივე საქართველოც ასე თუ ისე თითქოს სტრატეგიული ორიენტირი იყო სწორება აი ამ სამყაროს. აი ხა ტრამპმა რაც გააკეთა, შეიძლება ითქვას დაანგრევს ძალიან სერიოზული დარტყმა მიაყენა ამ წესრიგს. თუ ადამიანი იძახეს რომ ამერიკა უნდა თავის ლოზუნგი ამერიკა გავხადოთ ისევ დიადი, ხო? ხო და რასტი ამერიკა დიადი რა უნდა გაიხადა რაც. ხო, ერთხელ ამერიკა დიადი იყო პირველ რიგში იქიდან გამომდინარე რომ ის იყო თავისუფალი სამყაროს ლიდერი, ასე ითვლებოდა რომ ის იყო თავისუფალი სამყაროს ლიდერი. ხო და ასე მსოფლიო პოლიცია და ასე შემდეგ. ეხლა შენ თუ გამოდიხარ და იძახი რომ აგერ შენს მოკავშირეებს დაერევი უკრაინას მიატოვებ და ასე შემდეგ, უნებრივია არანაირს თავისუფალ სამყაროს ლიდერი შენ აღარ იქნები. აგერ ევროპელებმა დაიწყეს ფიქრი იმაზე, რომ ჩვენ თვითონ მივხედოთ ჩვენ თავს. ხო, მასთან ერთად იქნება კანადაც და ასე შემდეგ. ხო, ეხლა თურქეთიც შეუერთება ამ ერთობას, ამ შემთხვევაში ევროკავშირს გულისხმობ ერთობას, რომელიც უკრაინის ირგვლივ ჩამოყალიბდება. და შესაბამისად გამოვა რომ ტრამპი ამერიკას დიადს კი არ გახდის. პირიქით, მის ამ როლს, როცა ხო ხა თავისუფალი სამყაროს ლიდერობის როლს გააქრობს და დააკინებს, ეხლა ამერიკა, მე არ ვიცი ხა თუ მისთვის ამერიკა გავხადოთ დიადი მხოლოდ ის არის, რომ იქ რაღაც მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას, ეხლა ისედაც ყველაზე დიდი ეკონომიკაა და გავიგე იქ მნიშვნელოვანია ეკონომიკური ზრდა, ასე შემდეგ ინფლაციის წინააღმდეგ ბრძოლა, მაგრამ ეხლა რაც ცნობები მოდის ამერიკიდან, ინფლაცია პირიქით გაიზარდა ამდენი რამხევით ეკონომიკაში, ხო ხან ტარიფებს აცხადებს, ხან არ აცხადებს, იქ მთელი რაღაც სიგიჟეები ხდება, კვერცხის დეფიციტია და ბაიდენს აბრალებს ტრავის მასკი და გამოდის რომ ბაიდენმა ქათმები დახოცა და ამიტომ არის ცოტა კვერცხი და ნუ რაღაც, ანუ ყველაფერი უკუღმაოდ რეალდება და ეს ადამიანი არის რაღაც ეხა კონგრესში გამოსვლას უსმინე ზელენსკისანაც და ჩვეულებრივი ეგომანიაკის თავისლებას თავს, რომ მარტო უნდა რომ აქ ქონდა ადიდო. ამას ითხოვს. და კონგრესშიც ეხა ვითომ ნახევრად ხუმრობით ამბობს, მაგრამ იძახეს რომ ეს არის ყველაზე წარმატებული რაღაცა 40 დღე თუ რამდენიც არის პრეზიდენტი, ხო, ინაუგურაცია რაც გავიდა, ყველაზე წარმატებული ამერიკის ისტორიაში. ვაშინგტონი არის მეორე ადგილზე და რაღაც ეგეთებს იძახეს. თავისთავად მაინც გაიგონა მეორე ადგილზე ვაშინგტონის. ანუ ჩვეულებრივი ეგომანიაკი რომელსაც სიამოვნებს რომ ყველა რო ადე და მისი ეს ისე რა ქვია ირგული, ვინც არის შეკრებილი, ამათ ეს დამოღავებული და ისე დიდებული ტრამპი და რაღაცა ჩვეულებრივი ისაა გაიჩიტა ჩვენ რომ დავცინოდეთ აქ ოცნებას. ყველა რო ბიზნესს ადიდებს. ბიზნესი მაგასთან შედარებით თავმდაბალი კაცია, რას ლაპარაკობ. ჩახვიდეთ ეგეთე რომ გაიჩიტა ამერიკაში. ყველა დგას და ტრამპის გარეშე არაფერი გამო. ისო დანიშნა ხა FBI-ის უფროსად, გამოძიების ფედერალური ბიუროს უფროსად. ტიპ წიგნი აქვს დაწერილი მეფე დონალდს. და ტრამპი ყავს დახატული, პირდაპირ ტრამპი და მეფე დონალდი რაღაცა სიგეთის და იმის მომტანი ყველაფერი და ამით მოიგო გული რა ის ემბადელი რომელიც არის, აი წარმოიდგინე რა დონის მილიკრელობაზე. ხა რო დაწეროს ვიღაცამ ტიპი მეფე ბიძინა და დახატონ ბიძინა და ის დანიშნონ მე რაღაც შინაგან საქმეთა მინისტრად. თუ ხო წარმოგიდგენია, აგრა ამბავი იქნება. კარგი და რა მინდა კიდევ თქვა. ხო და აი ამას მიაყენა უზარმაზარი დარტყმა. ანუ ააჭრა ეს სიტუაცია ღიად დადგა პრაქტიკულად აგრესორის ხარეს და ზელენსკის ეუბნება რომ შენ კარტი არ გიჭირავს ხელშიო. ნუ კარტი არ გიჭირავს ხელში რა ვერ უგებო რა ისო და რატო უნდა დაგიჭირო ხარიც ბო ის გერევა და ხა მოდი შენ გადი აქედან რა. ხო და ეს რას ნიშნავს? ანუ ახალი მსოფლიო წესრიგი კი არ არის ეს.
ეს არის რასაც ტრამპი აკეთებს, ეს არის ძალიან ძველი წესრიგი შუა საუკუნეებში, კიდევ უფრო ადრე, როცა ჩხუბი არის მორევაზე რა. ვისაც მეტი ძალა აქვს, ვისაც მეტი ფული აქვს, ის იგებს. და იგივე ტრამპი რასაც ეუბნებოდა, როგორც ზელენსკი ცდილობდა მაშინ იქ რაღაც აი იდეალებით და რაღაც ძველი გადმოსახედიდან ელაპარაკა, რომ აი ეს აგრესორია, პირობას არ ღვევს, სიტყვა გატეხა. აი ეს ასე და მე აქედან რა ხეირიო ესე კითხე. მე რა ვქნა, აი რომ დაგეხმარო, მე რას მივიღე. ანუ ფულზე გადახავს რა, ესე იგი ანუ მოგებაზე და ფულზე თუ გადავიყვანთ და ყველაფერს თუ აქამდე დავიყვანთ, რომ ვის რა მატერიალური ხეირი აქვს, ეს რომ გამოდის, რომ ჩვენ გადავედით ისევ შუა საუკუნეებში, როდესაც რო პრინციპში გავლენა იფასდებოდა იმითი, ვიც უფრო ძლიერი იყო, ძლიერი ჯარი ყავდა და მეტ ქვეყანას დაიპყრობდა, უფრო მაგარი ტიპი იყო და აქამდე თუ მივდივართ, ეს არ მგონი ახალი წესრიგი იყოს. ძალიან ძველი. ყველაფერი ახალი ხო კარგად დაუწყებული ძველიაო და ახლა ესეთ ვარიანტი არის, მაგრამ აქ საინტერესო რა არის, ხო ჩვენ შიდა თემებზეც მინდა გადმოვიდეთ, როგორი მოქმედებს ეს საკონსტიტუციო. ხო, ეხლა ტრამპს ეს ხელისუფლება აღიქვამს თავის მოკავშირედ. ეს უტყუილი. აქ საინტერესო არის, შენ Facebook-ში დააგვირდებოდი, რომ ეს ტროლები, ქართული ოცნების და ბოტები ტრამპის კრიტიკის გამო ისე ჩხუბობენ, რომ ბიზნეს კრიტიკას გაპატიმრებენ და ტრამპის კრიტიკას არ. ეხლა აი აგერ ჩვენს იმაზე ლაივზე, Facebook-ზე ვინც რაღაც ერთი შემოვარდა ხელისუფლების მხარდამჭერი და ეს ორი ბიომასა აკრიტიკებს ტრამპს ჩვენზე წერს. აბა რა თქვენ უფრო დიდი პოლიტიკოსები ხართ ტრამპისად მოვა თქვენთან და ანუ ესე რა ტრამპზე რამეს თუ გავაზიარებთ და ასე შემდეგ აი ხელისუფლების მომხრებით და გესეოგებენ ბიზნეს კრიტიკას გაატარებენ და ხმას არ ამოიღებენ და ტრამპის კრიტიკას არ შეგარჩენენ. ანუ ტრამპი გახდა რაღაცა მათთვის არ ვიცი. თავარი იმედი და იმედია რომ თლად ბიზნეს რუსეთის პოლიტიკა ვიცით როგორიც ქონდა არც თუ ძალიან ლოიალური იყო მოდი თქვა განსაკუთრებით ბოლო დროს რუსეთის მიმართ, მაგრამ ეხლა მე არასდროს ამაში ეჭვი არ მიპარებოდა და არც ახლა არ მეპარება, არანაირად არ არის ბიზნეს ინტერესებში რომ მთლიანად რუსეთზე დამოკიდებული აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ბიზნესი თვითონაც ავტორიტარია და უნდა რომ თვითონ მართოს აქ სიტუაცია და არა FSB. და ვიღაცა FSB-ს ოფიცერი თუ დასვეს და იმან მარტო ეგ სულ არ აწყობს. უნდა რომ თვითონ იყოს, ხო? ბიზნესი და ტრამპი არიან დაახლოებით ერთნაირი ტიპის ლიდერები უბრალოდ. მათ შორის განსხვავება არის ის, რომ ტრამპს უყვარს თავის გამოჩენა. ბიზნესს მე მგონი მეტი ხული აქვს. ცოტა. მაგრამ ტრამპს მასკი უდგას ეგრე გვერდზე. თუმცა ტრამპს უყვარს, აი როგორ გითხრა, ექსტრავერტია, უყვარს რომ მას აქებენ, ადიდებენ საჯაროდ თან. თვითონ რო ჩანს უყვარს ყველგან გამოჩენა და რაღაც. ბიზნესს არ უყვარს გამოჩენა, უყვარს კულუარებში ყოფნა, საერთოდ უჩვენია რომ არ ჩანდეს არსა და იქიდან მართოს. მაგრამ ორივეს მიზანი არის აბსოლუტურად ძალაუფლება და ორივე უყურებს ასე. აი აქედან მე რა ხეირი. აი ნებისმიერ პოლიტიკურ ურთიერთობას ასე. თან მეში იგულისხმება პიროვნება, ქვეყანა კი არა. პიროვნება იგულისხმება, აი რა ხეირი ბიზნეს. ეხლა უყურე და ეს შეიძლება ცოტა პარადოქსული რაღაც მინდა ვთქვა. ეს მიდგომა რომ მათ ერთნაირი მიდგომა აქვს პოლიტიკის მიმართ. შეიძლება ბიზნეს ივანიშვილისთვის არ აღმოჩნდეს მაინც და მაინც ხელსაყრელი. იმიტომ რომ მაგალითად აი საქართველოს ტრამპის პოლიტიკა რა უნდა იყოს, რა ტროლები შეაქებენ თუ არა ტრამპს ეს მას სულ არ დაღულება. რა ხეირი რომ ბიზნესა და ხარი დაუჭირო აქ. აი ასე დავსვათ კითხვა. ტრამპი იკითხავს ამას, კი მაგრამ მე რა აქედა. აი ამის ხარ რას მომცემს. აი უკრაინა მინერალებს მაძლევს. ის რაღაცა არქტიკაში მეპატიჟება პუტინი. შენ რას მაცლებ? და ეს რისი მიმცემია? თქვა პირდაპირ ვერაფრის. ნუ პორტი ერთადერთი, თქვა. ანაკლისის ხაზარზე გამოვიდა სხვაშორის ამ ინიციატივით, რომ აი ხა არის შანსი, რომ ტრამპი დავაინტერესოთ ისევ ანაკლის პორტით. ხო და ამაზე უცებ ატეხა რაღაც ყვირილი, რომ აი უსამშობლოა ეგ, მაგრამ სხვა ქვეყნის ინტერესებზე ფიქრობ რაღაც უკუღა მოატრია. სპორტსარაზე და ჯეტის სპორტი შეიძლება არ უნდადეს ის სპორტი, იმიტომ თუ ტრამპი ამბობს, რომ მე არ მაინტერესებს ეგ რეგიონი საერთოდ და ფეხებზე მკიდია მაშინ იგი უნდა დაინტერესებს, მოკლედ რო ვთქვა. არა გვაქვს ჩვენ არც ნავთობი, არც და შეიძლება თქვას, რომ აქ მოკავშირე აი იყოს თურქეთი, აზერბაიჯანი, აი მოკლედ აი იყავით ასე ამ ტრანზიტში და იყავით და ევროპა მიხედოს. თუ აი თუ ევროპას აქვს რამე ინტერესი. რა წყობს ბიზნეს ივანიშვილს და ევროპასთან დარჩენა. იმიტომ რომ ევროპაში ის თქმეს ვერ ჩააწყობს. ევროპაში სთან ის არის პერსონა ნონ გრატა. როგორც ქართული ოცნება ამბობს,
ევროპას ჯერ კიდევ deep state-ი მართავ. ხო, იმას deep state-ი მართავ და კიდე გაიხანი იქნება ასე და კიდე უფრო მეტად. აი, რაც შეეხება ბალტიისპირა ქვეყნებზე არიან განსაკუთრებით აგრაფილები, იცით რომ ხა ბალტიისპირეთის ქვეყნება დაასანქცირეს დაასანქცირა ბევრი ადამიანი, პროკურორები, პოლიციელები, მათ შორის დეპუტატები, მათ შორის არის ტალახაძე და სხვები და ტალახაძეზე იყო როგორ წარმოუდგენია თუ ტალახაძეს დასანქცირებს შალვა პაპუაშვილი ამბობდა და ანუ და ახალი ის მოიგონეს რომ ესტონე ბალტიისპირეთის ქვეყნები ასეთი მკაცრები მიტო არიან ჩვენს მიმართ რომ მათო ეშინიათო რუსეთი თავს არ დაესხათო და უნდათო რომ ჩვენ ვიყოთო წითელი დროშა წითელი ნაჭერი რუსეთის წინაშე და ჩვენსკენ რომ უნდათ რომ ჩვენსკენ რომ მოტრიალდეს რუსეთი და თავი გადაირჩინო ანუ ჩვენ ჩაგვთო ომში ანუ ისევ ამ მიმართულების მიდიან რომ ერთ-ერთი გამართლება ეს აქვს ყველაფერზე რომ ვინმე თუ აკრიტიკებს ვინმე თუ სანქციას უწესებს ეს არის იმიტომ რომ უნდათ რომ ომში ჩაგვთო და მაგრამ სხვა იმაში მე მაინდა-მაინც ოგითხრა დიადახტოვანებული არასოდეს არ იყო ბალტიის ქვეყნების პოლიტიკის საქართველოს მიმართ თუნდაც ამ ხელისუფლების მიმართ, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. აქ თელი პრობლემა ის არის, რომ არაფერი შესთავაზებელი ტრამპისთვის არ აქვს, ანუ ტრამპმა რატო უნდა დაიჭიროს ბიზნეს მხარე აქ სიტუაციაში და რატო უნდა გაუწიოს მას მხარდაჭერა. თუ იგიდებს რეგიონს, საერთოდ ფეხებზე იგიდებს და იძახის, რომ ეს არ მაინტერესებს. ერთი ვარიანტი მაქვს ახლა. უნდა მოხდეს რა. ერთადერთი ვარიანტი აქვს. აქ არის ამ დავამთავრებ რა, იმიტომ რომ აქ მაშინ ხდება უფრო უარესი რაღაც ბიზნესი. თურქეთის აქტიურება პროევროპული მიმართულებით. რაც ბიზნესთვის სერიოზული საფრთხეა, იმიტომ რომ თუ თურქეთის, საფრანგეთის, ბრიტანეთის რაღაცნაირად ალიანსი შედგა და ეს ალიანსი იქნა თან პროუკრაინული, აქ ჩათვალე რომ ეს ჩართული იქნება აზერბაიჯანიც, იმიტომ რომ აზერბაიჯანი გააკეთებს იმას, რაც გააკეთებს თურქეთი. ეს სტრატეგიული მოკავშირეები არიან და პრინციპში მიყვება ერდოგანს ძირითადად ალიევი. და სომხეთი ასევე ეძებს რუსეთიდან გამოსვლის გზებს და ევროპაში ინტეგრაციის გზებს. და პრაქტიკულად ბიზნესი რჩება მარტო ასეთ სიტუაციაში აქ ამ მოთამაშეებში და ღია რუსეთი ჩვენ პროგრესი უნდა დაგახდეს ერთადერთი. წინა გადაცემაში ერთ-ერთი ჩემი სტუმარი კითხულობდა და ვეთანხმები რომ ჩვენს რეგიონში ყველას ვიღაც მოკავშირე ყავს. ხო, ეხლა სომხეთს ყავდა რუსეთი, რომელიც არ არგო არაფერში. აზერბაიჯანს ყავს აგერ სამხედრო მოკავშირე თურქეთი, ის კი არა აფხაზებს და ოსებსაც ყავთ, ხო, რუსეთის სახით, ხო, რაღაც ის ჩვენ არ ვაღიარებთ, მაგრამ ის ხელშეკრულება აქვს გაფორმებული, რომ ურთიერთდახმარების შესახებ უსათია, ჩვენ ვართ უპატრონო. ერთად ამიტომ იყო რომ ჩვენ ვცდილობდით რომ დასავლეთი გაგვეხადა ჩვენს მოკავშირედ. ამაზე იყო აქ საუბარი. ეს ისინი რა ქვია, რო კითხულობენ რომ რა გინდათ დასავლეთში, იმიტომ გვინდოდა რომ მოკავშირე ყოლოდა რა. უსაფრთხოების ფაქტორია. უსაფრთხოებაში ვიღაცა ეხლა ეს მოკავშირე თუ არ აქვს და თუ ამერიკა გვიკიდებს, ევროპაზე ჩვენ თვითონ ვამბობთ უარს და ასე შემდეგ, რჩებით მარტო, ხო? მარტო თუ რჩები ამ რეგიონში მოკავშირის გარეშე ან გელი შეგჭამს ან გლისფერი ტურა როგორც გამონათქვამია ხო ეხა გამოდის რომ ვიღაცებს გონია რომ მარტო რუსეთმა შეიძლება შეგვჭამოს რუსეთი რა ეხა ხვალ 10 წლის მერე რა ურთიერთობა იქნება აზერბაიჯანი როგორ გაძლიერდება რა მოვა რატო ფიქრობ რომ აზერბაიჯანს რაღაც ინტერესი არ გაუჩნდება იქ რა თურქეთის და რა ინტერესი გაუჩნდება ანუ შენ მოკავშირის გარეშე როგორ ძლებ ვერ გაძლებ აშენი ამბავი თუ დამთავრდა ნატოსთან დამთავრდა ევროკავშირთან შენ მაშინ უნდა ეძებო ახალი მოკავშირე ვინ არის აქ შენთვის რჩება რუსეთი ანუ გინდა არ გინდა შენ რაც არ უნდა იძახო რომ მე არა ვარ რუსეთის მოკავშირე ბოლოს მიდიხარ და უნდა შეეკეთო რუსეთს თუ ევროპა არ გინდა ეს უნდა შეეკეთო რუსეთს ხო არ ვიცი ხა ბიძინა თამაშობს მე მგონი რომ ჩინეთი შემოყვანა ჩინეთი ამ შემთხვევაში შეიძლება ევროპის მოკავშირე გამოვიდეს და ჩინეთი აქ რამდენად დაინტერესდება რაღაც შენი უსაფრთხოების დაცვით ეს არის სრული სიგიჟე ხო აქ რაღაც იარაღით დაგიცვა ჩინეთმა არ არსებობს ეგ ხო ჩინეთის ინტერესი საქართველოში არის ტრანზიტი ევროკავშირის აი ეს არის ჩინეთის ინტერესი და შენ თუ ევროკავშირთან გაქვს კონფლიქტი. მაშინ ცოტა ვერ ახართ ვერ ჩინეთთან კარგად. ხო და აი ეს რომ უხარიათ ახლა ამ ხელისუფლების მომხრეებს რაც ხდება. ხო აი როგორ შტაბიშლები რჩება იცი რომ მათ არ აქვს აი მეორე მესამე დღეზე გახედვა არ შეუძლიათ. ანუ დღევანდელი დღით ცხოვრობა რომ აი ჩვენ რომ ამბობდით რომ დასავლეთი ცუდია მიატოვებს უკრაინას ეს თუ გამართლდება ესე იგი ჩვენ მაგრები ყოფილვართ. ჯერთ ეს ასე არ დასრულდება ჩემი აზრით და ევროპა თავისი სიტყვას იტყვის ევროპა მაგრამ და ამერიკას ბევრ ამას გადააფასებს და ბოლოს ტრამპი 4 წლით არის მაგრამ თავშოთ რომ ასე მოხდა ხო აი აქ ამ შემთხვევაში ამა კითხვას რომ სვამ ძალიან უკვირთ გაიგე ის ვიხარია რომ ჩვენ მართლები აღმოჩნდა შენ რომ მართლა თუ მართალი აღმოჩნდი ნიშნავს რომ
უბრალოდ დაგვერხა. ანუ ქვეყანას დაერხა, ანუ დღეს კი არა, ხვალ ზეგ და პერსპექტივაში რჩები მარტო რეალური მოკავშირის გარეშე. მერე შენ მოგიწევს ისევ შეეფარო რუსეთს და ანუ ვიღაცებს შეიძლება ესეც უნდათ. ეს უნდა შეიძლება რომ აი რუსეთის გარეშე არაფერი არ გამოვა და მოდი ისევ რუსეთის ნაწილი გავხდეთ. თუ ეს გინდათ, მაშინ პირდაპირ გითხარით ხალხმა, ხო? ასეთი გვეთამაშებით რა ვიცი. მეორე ხრი, მე რა მაგ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი მომენტი. ადრე შუა საუკუნეები ვახსენეთ, დღის წესრიგი იგივე შემოაგდო. შუა საუკუნეებში იყო ეგრეთ წოდებული ექსტენსიური ეკონომიკა. ანუ ეს რას ნიშნავს, როდესაც რაც მე ტერიტორიას ფლობდი, მით უფრო ძლიერი ეკონომიკა გქონდა. ანუ ეკონომიკური განვითარება და ცხოვრების დონის აწევა ეს მიიღწეოდა ახალ-ახალი ტერიტორიების ათვისებით. თანამედროვე შემდგომში ტექნოლოგიის და ასე ვთქვათ განვითარება მოიტანა ის სიტუაცია, რომ არ არის აუცილებელი შენ მაინც ჯარი გეყენოს ეხა სხვა ქვეყანაში და შემოერთებული გქონდეს, რომ იქ სერიოზული პოლიტიკური ბერკეტები გაგაჩნდეს და გავლენები გაგაჩნდეს, იმიტომ რომ არის უამრავი ეკონომიკური ბერკეტი სხვა, რომელიც არ საჭიროებს მაინც იმ ტერიტორიის დაპყრობას. მაგრამ აქ არის სწორედ რუსეთის პრობლემა. დღეს, როდესაც თანამედროვე ტექნოლოგიებში შეჯიბრია, ხელოვნური ინტელექტი შეჯიბრება, მაგრამ ამერიკა და ჩინეთი ერთმანეთს, რუსეთი ამ თვალსაზრისით ძალიან ჩამორჩენილია. ბევრად უკან არის ამერიკის შეერთებულ შტატებზეც, ბევრად უკან არის ჩინეთზეც, ბევრად უკან არის ევროკავშირის ქვეყნებზე, საფრანგეთზე, ბრიტანეთს, ისინიც გაასწრებენ მალე ეკონომიკით, ანუ თანამედროვე ეკონომიკაა. ისეთი, რომელიც არ საჭიროებს ამ ექსტენსიურ რაღაც ტერიტორიულ ახალ ტერიტორიების დაპყრობას. ასეთი ტიპის ეკონომიკაში რუსეთი ვერ უწევს კონკურენციას, ვერც ევროპას, ვერც ამერიკას, ვერც ჩინეთს. და ერთადერთი საკუთარი გავლენის გაზრდისთვის რუსეთის გზა არის რა? რუსეთის გზა არის დაპყრობა სხვა ქვეყნის. დაპყრობა, ჯარის შეყვანა, სამხედრო პოლიტიკური, ასე ვთქვათ, იქ რეჟიმის დამყარება და კიდე რაც უფრო მნიშვნელოვანია. რუსეთი არ არის დაინტერესებული მის მიერ კონტროლირებადი ტერიტორიის ეკონომიკური განვითარებით და კარგად რომ იყვნენ ის ქვეყნები. იმიტომ რომ სხვანაირად ვერ იჭერს ამ ქვეყნებს. აგერ ავიღოთ აი მარტივესი მაგალითი ვაქვს, ცხინვალის რეგიონი. რა არის ერთი სოფელია რუსეთისთვის ეს, ხო? ხო არავითარი პრობლემატიკოს არ უნდა იყოს, იქ უნდა ყვაოდეს ახლა ყველაფერი. იგივე აფხაზეთშიც. შეადარე ახლა აფხაზეთი და შეადარე აქეთ საქართველოს გადმოდი და აგერ ბათუმი შეადარე დღევანდელ სოხუმს. ეს სადადე და მიწაა და რა პრობლემა არის რუსეთისთვის რომ ფული ჩაედმა არ აკეთებს. ნუ ეხლა რაღაც შეიძლება გააკეთონ, იმიტომ რომ სხვაგან ვეღარ დადიან დასასვენებლად. ცოტა ყოველთვის იყო, მაგრამ ეხლა ნუ იმ პოტენციის გათვალისწინებით რაც რუსეთს აქვს ნუ ეს არის მათხოვრო მდგომარეობაში ეს ადგილები, ყოფილი ავტონომიები, ხო? და ეს ასე იქნება. შენთან აქაც თუ მან გავლენა მოიპოვა, ეს იმისთვის კი არ იქნება, რომ საქართველოს აყვავდეს. ეს იქნება იმისთვის, რომ საქართველოს ყავდეს ასე იგივე მდგომარეობაში, რაც არის აფხაზეთში, რაც არის ცხინვალის რეგიონში და საერთოდ შეხედეთ რა რუსეთი სადაც აკონტროლებს და თვითონ რუსეთში როგორ ცხოვრობს ხალხი, ის ნახეთ ერთი ტამბოვსკი ობლასტში და იქითკენ რიაზანის ობლასტში. მაინც მოსკოვის ცენტრში და პეტერბურგის ცენტრში მოუგურებთ. ანუ სხვაგან როგორ ცხოვრობს, ეს ასეთი მართლობის სტილი აქვს მას. ხო, თორემ თავდაპირველად რუსეთი არ მოგთხოვს დემოკრატიას, როგორც ევროკავშირის ხო. არ დემოკრატიას, არ ადამიანის უფლებებს, ანუ რუსეთთან ერთად ყოფნა ნიშნავს იმას, რომ არანაირი საგარეო ზეწოლა საქართველოში მართველებს არ ექნება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი, უცებამ რომ კარგად გაიგოს, რომ სააკაშვილი რო ყოფილიყო რუსეთის მოკავშირე, დღემდე ის იქნებოდა ხელისუფლებაში. და იქნებოდა რა პრობლემა ვერ მოიშორებდი, იმიტომ რომ სააკაშვილს რუსეთი ეტყოდა, რომ რაც გინდა ქენი, გინდა ხალხი დახოცე, გინდა შენ ოღონდ ჩემიანი იყავი, გვერდით დაგიდგები. რაც დასავლეთმა არ გააკეთა ბოლოს. ხო, იმიტომ რომ თავიდან ედგა გვერდში სააკაშვილს, მაგრამ მერე უკვე კლინტონი ჩამოვიდა აქ 2011-ში და სააკაშვილს ჟურნალისტებს წინაშე უნდა უთხრა, რომ ხელისუფლების გადაცემა უნდა მოხდეს 2012-ში. შესაბამისად, ანუ და მასზე იყო ზეწოლა და მაგალითად როცა ბიძინა ივანიშვილს ჩამოართვა მოქალაქეობა, გვახსოვს ხო 2011-ში, როცა ივანიშვილმა განაცხადა, რომ არჩევნებში მივიღება წოდება, ეგრევე ჩამოართვა მოქალაქეობა. დასავლეთიდან ზეწოლა რო არ ყოფილიყო სააკაშვილზე, ბიძინა ივანიშვილი არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებდა. დაიჭერდა ელემენტარულად. დაიჭერდა რაღაცას უზამდა. დასავლეთიდან ისეთი კრიტიკა წამოვიდა, სააკაშვილი იძულებული გახდა, რომ კონსტიტუცია შეეცვალა და ივანიშვილის მიეცვა არჩევნებში მონაწილეობის
უფლება. ეხლა შენ წარმოვიდგინე რუსეთის მოკავშირე რო ყოფილიყო სააკაშვილი, რას ეთყოდა რუსეთი ეთყოდა შენ კარგად იყავი კაცო, გიგდა საერთოდ დაგიჭერი ეგ ბიძინა. და ესენი გამოდიან და ამბობენ რომ აი დასავლეთი იყო სააკაშვილის მოკავშირე. სააკაშვილის მოკავშირე იყო, მაგრამ ასეთი რაღაცები მაინც არაპატია მას. მარტივად დაფიქრდით ხო ეხლა ბიძინასთვის მოქალაქეობა რო ჩამოართვა ვისი იძულებით დაუბრუნა სააკაშვილმა ხო? აი იმათ გონათ რო ისე რა დასავლეთის იძულებით ხო ეხლა სხვა ვინა იძულა შესაბამისად ბიძინას მომხრია იმათ დემოკრატია არ უნდათ მოდი ასე ვთქვა გავიგე მაგრამ ამიტომ ვაპარაკობ მიშაზე ამიტომ მინდა რომ კარგად გაიგოდე ხო იმიტომ რომ მათთვის ეხლა ბიძინა თუ იქნება და იქნება ეს აწყობთ მაგრამ აი მიშა რო ყოფილიყო და ყოფილიყო დღემდე აწყობდათ ეგ და რუსეთის მოკავშირე რო ყოფილიყავით ვერც ბიძინა ჩამოაგდებდა მიშას ვერც ხალხი და ვერან ვერ ჩამოაგდებდა სააკაშვილს რატო გახდა იძულებული 2012-ში არჩევნების შედეგები იღერებინა იმიტომ რომ ამერიკელებმა უთხრეს რომ არ დაგიდგებით გვერდით თუ გააყალბებ არჩევნებს მწვანეშუქი არ აუნთეს მარტივად რო ვთქვა ასე იყო კიდამდე და რუსეთი ეგრევე აუნთებდა მწვანეშუქს ეს არის განსხვავება მაგრამ ნუ ახლა ამ ადამიანებს ილაპარაკე რაზეც გინდა იგივე ბიძინა ივანიშვილი ვერ შეძლებს იმას ჩემი აზრით რომ მან მოიგოს იგივე ამ ტრამპის გული და ამერიკის გული იმდენად რომ აქ ამერიკა იყოს მისი ხელისუფლების გარანტი რუსეთთან ღია ასე ვთქვათ პრორუსული რომ მარტო რუსეთი ყავდეს ხარდამჭერი და ევროპას დაუპირისპირდეს მით უმეტეს დღევანდელი ევროპა რომ სადაც სერიოზული გარდაქმნები იწყება თუმცა ეს არ იქნება ადვილი სხვაშორის ძალიან საინტერესო სტატუსი ქონდა ის Facebook-ში გიორგი ცხადაიარდი ჩვენი მეგობარი კავკასიის უნივერსიტეტის პროფესორი საინტერესო ნიუანსი ქონდა ჩავლებული რომ ევროპისთვის იმდენად ტექნიკური პრობლემა კი არ არის ეს გადაიარაღება და ასე ვთქვათ ეს შეიარაღება მენტალური პრობლემაც არის იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ პრაქტიკულად ევროპაშია ესეთი ცნებები რაც აი სამხედრო სამხედრო ძალას გულისხმობს მას ჭირდება შესაბამისად პატრიოტიზმი რაღაცა ნაციონალიზმი გარკვეული დოზითაც ხო ეროვნულობის გრძნობის და ეროვნულობის განცდის გაღვივება აი ამაზე პრაქტიკულად იყო უარი ნათქვამი კი არ იყო პრაქტიკულად ფაშისტებს დაუთმეს ეს ასე ვთქვათ რაღაც გაიგივდა გერმანიაში განსაკუთრებით ნაციზმთან და ჰიტლერთან ეს ასე ვთქვათ პატრიოტიზმის ცნება ჰიმნის სიტყვებიც კი შეცვალეს გერმანიაში Deutschland über alles რო იყო ამოიღეს ის აღარ არის ეს ტექსტი დღევანდელ ჰიმნში და დღეს ესე იგი როდესაც უკვე დადგა დღის წესრიგში რომ უნდა იყოს შეიარაღებაც ამას ჭირდება შესაბამისი ფსიქოლოგიური შემზადება იმის რომ დემოკრატია სჭირდება დაცვა ცნობილი ჯაბაიოზელი არის გამონათქვამი რომ გავიხსენოთ დემოკრატია რომ ლობიობა არ არის ეს დაუდგათ ამ ჭეშმარიტების ჟამი დღეს ევროპაში და ეს იქნება ჩემი აზრით თავარი პრობლემა რომ როგორმე უნდა გადალახონ ეს მომენტი ჩვენ გვაქვს რეკლამა